ჩვენ ნიკა გურინის შემოგვერდება მითების დეტექტორის მიმომხილველი. ნიკასთან ერთად ვისაუბრებთ ისევ და ისევ მითების შესახებ, ოღონდ ამჯერად იმ მითების შესახებ. Ივანე, H1N1 ვირუსის დაკავშირება მოხდა ლუგარის ლაბორატორიასთან. მიუხედავად იმისა, რომ ლუგარის ლაბორატორია 2011 წლიდან ფუნქციონირებს, ასე ვთქვათ, და 2009 წლიდან არსებობს H1N1 გრიპის ვირუსი, მაინც ამ სახით მაინც მოხდა ლაბორატორიის და ვირუსის დაკავშირება უფრო ვრცლად უკვე ნიკასთან ერთად. მაგრამ აღსანიშნავია ისიც, რომ ჩვენ წინა ფაქტებს, რაც შეეხება ზოგადად გრიპს, რაც მითები არსებობდა, ერთგვარი რეალობით უკვე უპასუხეთ უმკურნალოდ, შეიძლება ითქვას და მგონი ახლა დრო ამ დეზინფორმაციასაც უმკურნალოდ და ნიკა გვერდება ჩვენ პირდაპირ ეთერში. ნიკა, საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობისა. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოახერხეთ და მოხვედით ყოველ შემთხვევაში Skype-ის საშუალებით ჩვენთან. გავსაუბრებ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე, ისეთ ინფორმაციებზე, რომელიც არასწორად ხდება ამ ინფორმაციების გაჟღერება და მოდი დავიწყოთ ლუგარის ლაბორატორიიდან, მოუყვეთ ჩვენ მაყურებელს, რასთან გვაქვს საქმე, რაზე ვსაუბრობთ და რა ეს ემსახურება ეს ლაბორატორია ზოგადად. კი ბატონო, პირველ რიგში მოგესალმებით და მადლობა თქვენ დაინტერესებისთვის და ჩემი მოწვევისთვის. ახლა რაც შეეხება თემას, ანუ პირველად ანუ დავიწყოთ იმით, რომ ლუგარის ლაბორატორიაზე გავრცელებული დეზინფორმაციები და ასე ვთქვათ თავდასხმები პირველი არ არის, ჩვენ ეს გვახსოვს 2013 წლიდან, მაგრამ ნუ ახლა უფრო ასე ვთქვათ დიდი დოზით გავრცელდა, რადგან მოიხსენებათ ქვეყანაში ემოციური ფონი მაღალია გრიპის ვირუსთან დაკავშირებით და აი ამ წელს, ანუ პირველად 4 იანვარს ქართული მარშის ყოფილმა წევრმა ლადო სადღობელაშვილმა დაპოსტა Facebook გვერდზე, რომ გორის გრიპი საქართველოში, მხოლოდ საქართველოში მძვინვარებდა და ეს იყო შედეგი ლუგარის ლაბორატორიის. და შემდეგ რამდენიმე მედია საშუალება, მაგალითად ალიამ და ქართულმა ევრომიუსმა, ეს სათაურები პირდაპირ გადაწერეს. და ნუ ლადო სადღობელაშვილის შემდეგ ასევე განცხადება გააკეთა ყოფილმა ტელეწამყვანმა ხატია სიჭინავამ, რომელიც ასევე ამბობდა, რომ ლუგარის ლაბორატორიიდან მცირდებოდა გორის გრიპი და ასევე იყო ადვოკატი ანა ჟღენტი. და აი ამ 4 დღის განმავლობაში, ანუ 4 იანვრიდან 8 იანვრამდე, 17-მა ქართულმა მედია საშუალებამ მტკიცებით ფორმაში მხოლოდ ერთ წყაროზე დაყრდნობით გავრცელა აი ეს ინფორმაცია. თუმცა ანუ 2013 წლიდან რომ მოყვეთ, უნდა გავიხსენოთ, რომ 2013 წელს რუსეთში ღორის აფრიკული ჭირის გავრცელებასთან დანაშაულებდნენ ლუგარის ლაბორატორიას, ხოლო 2016 წელს აფხაზეთში ზიკას ვირუსის გავრცელებას უკავშირებდნენ. ასევე 2018 წელს გვახსოვს, რომ აფხაზეთში აზიური ფაროსანის გავრცელებას აბრალებდნენ ლუგარის ლაბორატორიას და ანუ ეს პროცესი ახლა უკვე ღორის გრიპმა განავრცო, ასე ვთქვათ. და ნუ პირველ წყარო, ანუ რაც მედიებში რაც ჩდება, ანუ სადღობელაშვილის პოსტი ინუსტრებდა 2018 წლის 27 დეკემბერს რუსული გამოცემა 360 წერტილი რუ არის ასეთი ტელევიზია და საიტიც არის, სადაც გამოქვეყნდა ასეთი სტატია სათაურით, რომ ბიოლოგიური იარაღი არის მოქმედებაში საქართველოში ღორის გრიპის ვირუსის აფეთქება ლუგარის ლაბორატორიას უკავშირდება და აი ამ სტატიაში წყაროდ ყავთ მოყვანილი ჟურნალისტი ჯეფრ სილვერმანი, რომელიც ამბობს, რომ ქართველები, თითქოს ქართველები და ამერიკელები ერთად მუშაობენ ბაქტერიო ლოგიური იარაღის წარმოებაზე და რომ თითქოს 2015 წლიდან დღემდე 30 ადამიანი შეიწირა აი ამ ლაბორატორიის მუშაობამ და ასევე ამ სტატიაში წყაროთ მოყვანილი ყავდათ იგორ გიორგაძე, რომელიც ასევე ამტკიცებს, რომ ლუგარის ლაბორატორია ავრცელებს ვირუსებს, იმიტომ რომ ცდის რაღაც პრეპარატებს და ასევე აღსანიშნავია, რომ აი ეს ჯეფ სილვერმანი, ამერიკელი ჟურნალისტი, ამერიკელია როგორც ვიცი, რომელიც ამბობს, რომ თითქოს ლუგარის ლაბორატორია ავრცელებს ღორის გრიპს, 2018 წელს ლუგარის ლაბორატორიას აბრალებდა, თქვენ გახსოვთ, როდესაც სირიაში ასადის რეჟიმმა გამოიყენა გაზის იარაღი და დახოცა ხალხი. აი ზუსტად აი ამ იარაღის დამზადებაში ადანაშაულებდა ლუგარის ლაბორატორიას და ამბობდა, რომ თურქეთის გავლით სირიაში ჩაიტანეს ეს იარაღი და ამით პროვოკაცია მოუწყეთ ასადის რეჟიმს, რომ შემდეგ ასადის. ნიკა, მოკლედ ჩვენ კონკრეტულად კიდე დაუბრუნდებით კითხვა
ცხოვს ლუგარის ლაბორატორიის ფუნქციის შესახებ, მაგრამ აი ვისაცხოვს კონკრეტულად მსგავსი ლუგარის ლაბორატორიის აი ამდაგვარად წარმოჩენა და რეალურად ეხა რაც შენ მოგვიყევი, რაც თქვენ მოგვიყევით ამ საკითხთან მიმართებით, რა იყო მითი და რა გვაქვს რეალობა, ესეც რომ გავმიჯნოთ ერთმანეთისგან პირდაპირ ეთერში. ხო, კი ბატონო, ანუ ეს არის რუსული ნარატივი, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს არაერთი ოფიციალური პირის მიერ გაკეთებული განცხადება, რომ ისინი ანუ რუსეთის ხელისუფლებას გულისხმობ, რომ საქართველოში ლუგარის ლაბორატორია არ უნდა არსებობდეს და ისინი რაღაც თითქოს საფრთხეებს ქცნობენ და რეალურად ანუ ლუგარის ლაბორატორია არის ანუ ჯანმრთელობის კვლევითი ცენტრის პრიორიტეტები არის ანუ სურსათის უვნებლობა, ანუ ლაბორატორია თანამშრომლობს აქტიურად სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან და შესაბამისად ბიოლოგიურ კვლევებს აკეთებენ. ასევე ლუგარის ლაბორატორიის ერთ-ერთი პრიორიტეტი არის საქართველოს მოქალაქეების დაცულობა ეპიდემიებისა და ინფექციური დაავადებებისგან, რომ აღმოჩენილი იქნეს სწრაფად და შესაბამისად პრევენციისთვის რეაგირებაც მოყვეს. ასევე ბიოლოგიური კატასტროფის საფრთხის შემცირება, ანუ რითაც წვლილი აქვს საქართველოს მსოფლიო უსაფრთხოებისთვის და ასევე ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება არის სამეცნიერო კვლევითი მიმართულება, ანუ ცენტრს იყენებენ მაგისტრატურის და დოქტორანტურის სტუდენტები სხვადასხვა კვლევების ჩატარებისთვის და ეს არის ანუ წმინდათ რუსული ნარატივი, რომ თითქოს მაგალითად ამერიკაც დილობს, ანუ ამერიკა ქართველებს ხოცავს, ანუ ადრე იყო ხოლმე, რომ ამერიკა და ევროპა ქართველობას გვართმევს და დღეს მივიღეთ ის, რომ თითქოს ამერიკა რაღაც ლაბორატორიდან ავრცელებს ვირუსს, რომ ქართველები დახოცოს. ჩვენ დაუკავშირდით მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციას და მკითხეთ, ანუ შე რამდენად შეესაბამებოდა სიმართლეს, რომ თქვა მხოლოდ საქართველოში ვრცელდებოდა ეს გრიპი და მათ კატეგორიულად უარყვეს. ჩვენ გამოქვეყნებული გვაქვს რუკაც და მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ მოწოდებული ანგარიშიც, რომ ყველა კონტინენტია უბრალოდ, ახლა მაგალითად იყო საუბარი, რომ ჩვენს გარშემო თქვა მეზობელი ქვეყნები უბრალოდ თავდაპირველად ვერ დაადგინეს რა სახის ვირუსი იყო, მაგრამ უკვე დადგენილია, რომ თითქმის ყველა ქვეყანაშია გავრცელებული და სამწუხაროდ ბევრ ქვეყანაში გარდაცვლილები წყავს ამ ვირუსს და ნუ მოგეხსენებათ ეს ტექნიკა იყო ერთ-ერთი მითი ის, რომ აი მხოლოდ საქართველოში არის ეს ფაქტები, თუმცა აი ლაბორატორიის შესახებ რო დავუბრუნდეთ საუბარს, საინტერესოა კავკასიაში თუ არის მსგავსი ტიპის ლაბორატორიები საქართველოს, მხოლოდ საქართველოში არის თუ სხვაგანაც არის? Ну Кавказияში, ანუ საქართველოში, ну საქართველოშია, ანუ ჩვენს მეზობელ ქვეყნებში ასეთ ტიპის ლაბორატორიები არ არის. თუმცა ანუ რა ვიცი, ამდენად შეესაბამება სიმართლეს, მაგრამ როგორც ვიცი, სომხეთის ხელისუფლებას უნდა გაკეთება ამერიკასაც თანამშრომლობით და არ ვიცი რა ეტაპზეა, თუმცა მოლაპარაკებები რომ იყო ამაზე დასალოდნელი. ნიკა, ასევე საინტერესოა ისიც, რომ დაფინანსებაზეც უნდა გადავიდეთ, გავრცელდა ესეთი მითი, რომ ამ ყველაფერს ლუგარის ლაბორატორიას აფინანსებს ამერიკის შეერთებული შტატები, იქ დასაქმებულებს ხელფასს ასევე აშშ-ში უხდის და საკუთარი მიზნებისთვის, ანუ რეალურად ფულს აბანდებს იქ, რათა საკუთარი მიზნები განახორციელოს. აი ამ მიმართულებით დღეს რა ვითარება გვაქვს რეალურად? ვინ ინახავს ლუგარის ლაბორატორიას დღეს ჩვენ მაყურებელს, რომ უთხრა და იქ ვინ მუშაობს? კიდევ ერთხელ რომ ხაზი გავუსვათ. დია, ანუ ეს ლაბორატორია არის, ანუ ამერიკის თანამშრომლობით არის აშენებული, თუმცა 2018 წლიდან ანუ ხელშეკრულებით ლაბორატორიის მუშაობაზე და დაფინანსებაზე სრული პასუხისგებლობა აქვს აღებული საქართველოს ხელისუფლებას. 2009 წლის, ანუ 2011 წელს აშენდა როგორც იცით და 2013 წლიდან გადავიდა საქართველოსში დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოების მიერ ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის დაქვემდებარებაში და შესაბამისად 2018 წლიდან ლაბორატორიის სრულ დაფინანსებასა და პასუხისგებლობაზე, ასევე თანამშრომლების მიღება გაშვებაზე და ასე შემდეგ იღებს საქართველოს მთავრობა. ანუ ჩვენს დაქვემდებარებაში ეს სრულად. ანუ რეალურად ესეც მითი იყო, რომ ამერიკის შეერთებული შტატები საკუთარი მიზნებისთვის აფინანსებს და ჩვენ გვაქვს რეალობა ის, რომ საქართველოს ბიუჯეტიდან ფინანსდება ეს ყველაფერი და ემსახურება ისევ და ისევ ჩვენი თითოეული მოქალაქის უსაფრთხოებას. ეს უკვე ამერიკამ ანუ პარტნიორების ფარგლებში დაგვეხმარა, იმიტომ რომ აღშენებული იყო და შემდეგ უკვე ხა ჩვენ ვხმარობთ ისე როგორც საჭიროება მოითხოვს და თქვათ ანუ აქ არავინ არ ზის და არავინ არ აკეთებს რეალურად რაღაც
სამწარმო ნიუტრიებს და ასე შემდეგ და არავის სამიზნე არ არის მოკეთეს ლაბორატორია. უბრალოდ არავის დაქვემდებარებაში დიახ. ნიკა, როგორც აღმოჩნდა, არამხოლოდ ვირუსთან დაკავშირებით, მანამდეც არაერთი მითი არსებობდა და არსებობს ლაბორატორიასთან დაკავშირებით. თქვენ როგორ ფიქრობთ, ვინ არის პასუხისმგებელი, რომ ეს მითები გაქარწყდეს და აი უფრო მეტად წამოიწიოს წინ ის საქმიანობა, რასაც ასრულებს რეალურად ლაბორატორია? ხელისუფლების როლი რა შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში? ესე მარიამ, არცეთი ოფიციალური განცხადება და ნიკა არ გავრცელებულა სახელმწიფო მხრიდან მაგ მიმართულებით და ესეც საინტერესოა. დიახ, ბოლო პერიოდში განცხადებები პირადმეც არ შემხვედრია. რა თქმა უნდა, ხელისუფლების პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ მათ დაქვემდებარებაში ეს ლაბორატორია და შესაბამისად ისინი უნდა აკეთებდნენ რეალურად განცხადებებს თუ რას ემსახურება, მაგრამ მე მახსოვს რუსეთის როდესაც ან წინა წლებში 2018 წელს მაგალითად რუსეთის ხელისუფლების წარმომადგენლები აკეთებდნენ განცხადებას, მაშინ საგარეო საქმეთა სამინისტრო მოპასუხა, ასევე იგორ გიორგაძეს მახსოვს რომ მოპასუხა, რომ სიცრუე უწოდა ფაქტს. შარშან გვახსოვს ჩვენ ამერიკის საერთაშორისო გააკეთა განცხადება და კატეგორიულად უარყო გავრცელებული ფაქტები, რომ ამერიკა აქ რაღაცებს აკეთებდა და ხალხს კლავდა. და ნუ დიახ, ხელისუფლების პასუხისმგებლობა ის, რომ ამ რეალურად ამ ლაბორატორიის ცნობიერება ამაღლოს მოსახლეობაში, თუ რას ემსახურება ეს ლაბორატორია და რას აკეთებს. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ემოციური ფონი არის საკმაოდ მაღალი და ადამიანები იჯერებენ მაგალითად იმას, რომ მაღაზიაში იყიდება ბანანი, რომელიც დაინფიცირებულია, თქვათ, დაავადებით და გადაგებებით. ნუ კიდევ თქვენ პრაქტიკაში რა მითები შეგხვედრიათ, ისეთი რომელიც ჩვენ არ გვიხსენებია, რომ კიდევ ერთხელ გვითხრათ და ჩვენი მაყურებელიც გაიგებს, რომ რეალობას ისინი არ შეესამავება. ჩვენ გისმენთ. ლუგანსკის ლაბორატორიაზე, ხომ? დიახ, დიახ და ის უდოდ გავს მითებზე, რაც პროდუქცია შეეხება და ზოგადად ვირუსს. Ну, а из вируса ზოგადად დიახ, ეს ლუგანსკის ლაბორატორიის თემა. აი როგორც წეღან აღნიშნე, ანუ ყველაზე ის იყო თქვა აი სირიაში ადამიანების მოწამვაზე რომ ლუგანსკს უკავშირდებოდა და აი ეს აფხაზეთში რაც კი ვრცელდება მაგალითად ეს ზიკა ვირუსი იყო, ხო? თუ არ ვცდები. დიახ, აფხაზეთში იყო ზიკა ვირუსი 2016 წელს და 2018 წელს იყო აზიური ფაროსა და რომელიც პირდაპირ დააბრალეს ლუგანსკს, აქედან ვრცელდებოდა და 2013 წელს რუსეთში გავრცელებული ღორის აფრიკული ჭირის ლუგანსკს დაუკავშირეს, მაშინვე რომ აი ეს ლუგანსკს ანუ რეალურად რუსული პროპაგანდა, კრემლისტური დეზინფორმაციის მანქანა ძალიან კარგად მუშაობს მსგავსი გზავნილებით, რადგან საზოგადოება თავის მხრივ აიტაცა და უკვე საზოგადოებრივი განშის საკითხად იქცა. თუმცა ეს ყველაფერი არის მითები და ჩვენ შევეცადეთ, რომ კონკრეტული ინფორმაცია მიგვეწოდებიან ჩვენი მაყურებლისთვის. სოციალურ ქსელში სხვადასხვა პოსტი თუ კომენტარი აქტიურად ვრცელდება ზუსტად ამ ლაბორატორიასთან დაკავშირებით ბოლო დღეების განმავლობაში და აი ამიტომ არის საუცლებელი, რომ რეალობა, რეალური სურათი ვაჩვენოთ თუ რა ხდება რეალურად. და კიდევ ერთერთი, ნიკა, ასევე თქვენ მინდა კითხოთ, თქვენ თავიდან ახსენეთ, რომ შეიძლება ეს მაგისტრანტების და დოქტორანტებისთვის კვლევითი მიზნებისთვის გამოყენების ერთ-ერთი ძალიან კარგი საშუალება იქცეს. ამის შესახებ რაც გვეტყვი, ძირითადი ფუნქციები რა არის ლუგარის ლაბორატორიის დღეს და ამით შევაჯამებთ თქვენთან საუბარს. ანუ მე როგორც ჩვენ ვიცით, უკვე იყენებენ ანუ სამეცნიერო კვლევითი მიმართულებით, ანუ მაგისტრანტები თუ დოქტორანტები და შეუძლიათ იქ ანუ სხვადასხვა უნივერსიტეტებში, მათ შორის მეზობელი ქვეყნებიდან ჩამოსულ სტუდენტებს ტიპს იქ რაღაც კვლევების ჩატარება, ეს როგორც ვიცი უკვე შესაძლებელია და ანუ რეალურად ლუგარის ლაბორატორიის ანუ იქ სურსათის უნებრობა, ანუ სურსათი მოწმდება იქ, რომ ანუ რას ჭამთ, რაღაც მოწამულ რაღაცებს ხომ არ ჭამთ მაგალითად და ასევე აქტიურად მუშაობს. ზუსტად ლუგარის ლაბორატორია იკვლევს მაგალითად, ლუგარის ლაბორატორია ადგენს, რომ თქვა ეს გავრცელებული ვირუსი არის ღორის გრიპი, ანუ იქ მოხდა ამის დადგენა. შესაბამისად ძალიან და მნიშვნელოვანია ჩვენთვის ამ ლაბორატორიის აუცილებლობა და არსებობა და ასევე მნიშვნელოვანია, ანუ კი ანუ ახსენეთ თქვა ხელისუფლების როლი იმაში, რომ გააქარწოს ასე თქვა მითები, მაგრამ ფიქრობ მოსახლეობაში მნიშვნელოვანია მედია ციგნიერების ამაღლება,
ამაზე აქვს ქვეყანას სამუშაო, რომ ადამიანები ადვილად არ იჯერებდნენ რაღაც სისულელეებს და შემდეგ ვიღაციები არ მანიპულირებდნენ აი ამ ყველაფრით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამაზე უნდა იმუშაოს როგორც არასამთავრობო სექტორმა, ისე მედიამ და ასევე ხელისუფლებამ. ანუ რეალურად ერთი ფაქტი არის ის, რომ ჩვენ როგორც საზოგადოებამ უნდა გამოვიმუშაოთ ესეთი უნარჩვები, რაც ქვია წყაროების გადამოწმება და შემდეგ ამ წყაროების შეჯერებით რაღაც კონკრეტული ინფორმაციის მიღება. მოგეხსენებათ, შეიძლება ყოველთვის ხელმისაწვდომი არ იყოს და არ იყოს შესაძლებელი წყაროების გადამოწმება. ამიტომ არის თქვათ მითების დეტექტორებს, რომელსაც დღეში რამდენიმე თემა იდება მაგალითად, ანუ და ამიტომ მუშაობს აქტიურად და შესაბამისად უნდა ვიცოდეთ, ანუ ასე უნდა ვიცოდეთ, ვის ვენდოთ მაგალითად ხა ლადო სადღობელაშვილის თუ სხვა რომელიც აუცილებს დეზინფორმაციებს ვენდოთ თუ არა, უნდა ვიცოდეთ. ძალიან დიდი მადლობა ნიკა იმისთვის, რომ მოახერხეთ და იყავი ჩვენი სტუმარი ნიკა გურინი, მითების დეტალების მიმომხილველი იყო ჩვენი სტუმარი და რა თქმა უნდა მადლობა ნიკა.